ხო, პირველ რიგში იმას ვიტყვი, რომ ძალიან ფაქიზი თემა არის ეს, ჩემთვისაც ძალიან რთული არის ამ საკითხზე საუბარი. ერთის მხრივ ჩვენ გვყავს ადამიანი, რომელიც არის მსხვერპლი და მეორის მხრივ ჩვენ გვყავს ძალიან დაბალი ნდობის მქონე მართლმსაჯულების სისტემა, რომლის ყველა გადაწყვეტილებაც ლეგიტიმურად იმსახურებს საზოგადოების მინიმუმ კითხვებს. და ეს კითხვები თუ კრიტიკა რაც არსებობს, ჩემი აზრით აბსოლუტურად სამართლიანი არის. ხო, პირველ რიგში სამართლიანი სასამართლოს უფლების და ზოგადად სამართლიანი სასამართლოს უმთავრესი პრინციპი, ქვაკუთხედი არის, რომ გადაწყვეტილება არა მხოლოდ შინ არსობრივად უნდა იყოს სამართლიანის, საზოგადოებაში უნდა ტოვებდე სამართლიანობის განცდას, ან უნდა აჩენდეს აღქმას საზოგადოებაში, რომ ეს გადაწყვეტილება არის სამართლიანი. აქ უკვე ნათელი არის, რომ გუშინდელმა გადაწყვეტილებამ საზოგადოებაში ეს განცდა ვერ გააჩინა. მინიმუმ ერთ ძალიან დიდ ნახევარში საზოგადოების პირიქით გამოიწვია სერიოზული კრიტიკა და ეჭვები და კითხვები. რაც შეეხება უშუალოდ სამართლებრივ დასაბუთებას, სანამ გადაწყვეტილების დასაბუთებას ჩვენ არ ვნახავთ, ცხადია, რთული არის დეტალებზე საუბარი და იმაზე მსჯელობა რეალურად იქ თუნდაც წინარე პრაქტიკისგან გადახვევით მიიღო გადაწყვეტილება თუ არა მოსამართლემ, ან არსებობს თუ არა საკმარისი მტკიცებულებები გამოთქმებელი განაჩენისთვის და ასე შემდეგ. მაინც მგონია, რომ უფრო სწორი არის ამაზე მსჯელობა, როცა ჩვენ გვექნება განაჩენი, მაგრამ მინიმუმ მოსამართლის დამოკიდებულება ამ საქმისადმი, მინიმუმ მოსამართლის დამოკიდებულება მსხვერპლისადმი აჩენს სერიოზულ კითხვებსაც არა პრინციპში არის ძალიან სერიოზული კრიტიკის ობიექტურად ღირსი. ჩვენ და ისაუბრეს ხომ სტუმრებმა მოსამართლის კითხვები. ჩვენ აბსოლუტურად ეს არავით არათუ მოსამართლეს განვითარებულ საზოგადოებაში საზოგადოების არც ერთ წევრს არ უნდა ეპატიებოდეს ეთი კურად, რომ მსხვერპლზე გადმოიტანოს პასუხისმგებლობა. რომ მსხვერპლს დააბრალოს რაღაც, რომ შენ იქნებ შენი ბრალი იყო, იქნებ შენ გამოიწვიან. ამ შემთხვევაში მოსამართლე აქცენტს აკეთებდა იმაზე, რომ უკეთესი რეაგირება რატომ არ ქონდა და უფრო ეფექტიანად რატომ არ გამოიყენა სამართლებრივი მექანიზმები. აქ ჩანს მოსამართლის აბსოლუტური გულგრილობა და უგრძნობელობა იმ კონტექსტის მიმართ, რაც არსებობს, ხო? ქალთა მიმართ ძალადობის კუთხით, ოჯახის ძალადობის კუთხით, არ ვიცი, უფიქრია ამ მოსამართლეს ქალებს რა ამხელა პირველ რიგში შიდა ბარიერების და შემდეგ სოციუმის მხრიდან დასმული კითხვების თუ ბარიერების გადალახვა უწევთ, სანამ ასეთ პრობლემებზე საჯაროდ დაიწყებენ საუბარს, ხო? ამ ეს თუ გააზრებული აქვს მოსამართლეს ამ კითხვას არ დასვამდა, ან ამის გამო ამას არ დააყრდნობდა მის გადაწყვეტილებას. მეორე პრობლემა, რაც ჩემთვის ასევე ხილული იყო, არის წინადღის ინციდენტი, როდესაც ფოტოგადაღებების გამო ასევე სამართლიანად დაიმსახურა სამართლის კრიტიკა. არ მახსენდება, შეიძლება იყოს რაღაც შემთხვევები, როდესაც თქვა პროცესის რომელიმე მონაწილე არის პოპულარული ადამიანი და სასამართლოს სტაფს უჩნდება სურვილი, რომ ან ფოტო გადაიღოს მასთან, ან ხელმოწერა სთხოვოს და ავტოგრაფი სთხოვოს და ასე შემდეგ, ხო? მაგრამ ამ შემთხვევაში სულ რომ კარგი სასამართლოს თანამშრომლებმა დაუშვეს ეს ეთიკური შეცდომა, ხო? რბილად რომ ვთქვა და პირველ რიგში სასამართლოს თანამშრომლებმა არ გათვალეს ის, რომ მეორე დღეს მისაღებ გადაწყვეტილებას ამით შეიძლებოდა სერიოზული ჩრდილი მიყენებოდა, ხო? ამ ეს დაუშვათ, რომ თანამშრომლებმა ვერ გათვალეს. მოსამართლის დამოკიდებულებაც აი ამ ინციდენტის მიმართ იყო უკიდურესად ტექნოკრატიული. უბრალოდ თქვა, რომ ხო, ეს არ არის ფორმალურად ჩემი აცილების საფუძველი და საქმიდან ჩამოშორების საფუძველი, ამიტომ გავაგრძელებ მსჯელობა. დაახლოებით ესეთი იყო მოსამართლის პასუხი. არავით არის რაიმე ვთქვა ჩვენება თანაგრძნობის, რომ ხო ეს მოსამართლე შორს დგას ასეთი პრეცედენტებისგან და არ იზიარებს ასეთ დამოკიდებულებებს, ან ის, რომ ხო სასამართლოს თანამშრომლების მხრიდან არ იყო სწორი კომუნიკაცია და ამას შეიძლება შეექმნა საზოგადოებაში წინასწარი განწყობები და ასე შემდეგ. არავითარ არის მსგავსი განმარტება ჩვენ არ მოგისმენია, იყო უბრალოდ ტექნოკრატიულად გადაყვანა კანონიერების ფარგლებში, რომ ხო რაიმე კანონი თუ არ დაირღვა ჩემი მხრიდან, ესე იგი მე ვაგრძელებ საქმის წარმოებას. ეს არის ძალიან სერიოზული პრობლემა, ხო? მეორე არის ის, რომ მოსამართლისთვის გადაწყვეტილების გამოცხადება არის ერთგვარი ტრიბუნა. და არგუმენტების მიღმა მას შეუძლია ძალიან ეფექტიანად გამოიყენოს რაღაც პრობლემებზე სასაუბროდ. მოსამართლის ამ შემთხვევაში აბსოლუტურად გულგრილი იყო ქალთა, ნუ ბოლოში სიტყვის ბოლოს თქვა, რომ ხო ქალებმა ქალთა მიმართ ძალადობა,
ხო არ მიუღებელია და უნდა მიმართონ მათ, მაგრამ ეს არის ეს ჩანს როგორც რაღაც სტრაფარეტულ შაბლონურ სიტყვებად, ამის იქით თუნდაც ის რომ მოსამართლე გზნობი არე არის საკითხისადმი, თუნდაც ის რომ მისი გადაწყვეტილებაა წმინდა მტკიცებულებით ნაწილით იყო ნაკარნახები და ასე შემდეგ, ეს არასაკმარისად ჩანდა მინიმუმ. და აქაც ჩანდა ის რომ ზოგადად არ იყო გააზრებული ქალთა ოჯახში ძალადობის შემთხვევების პრობლემატიკა, რამდენად პრობლემური არის. ჩვენ გვაქვს სტატისტიკური მონაცემები, რომელიც აჩვენებს, რომ ამ ქვეყანაში სასამართლოები ყველაზე ხშირად გამართლებელ განაჩენებს სწორედ ოჯახში ძალადობაზე იღებენ, ხო? ეს მაინცდამაინც არ ნიშნავს იმას, რომ პირდაპირ სასამართლო რგოლი არის, ამით იმის თქმა, ამიტომ რომ მაინცდამაინც სასამართლოს პასუხისმგებლობა არის ეს. ეგ შეიძლება იგივე ამ პოლიციის, პროკურატურის დონეზე იყოს რაიმე პრობლემები, რატომაც საქმე არასწორად მიდის. აქ შეიძლება სულაც ძალიან მოტივირებულები იყვნენ და მოწადინებულები სახელმწიფო უწყებები, მაგრამ საბოლოო ჯამში ისევ მსხვერპლს რომ არ აქვს ნდობა პროცესის მიმართ რაღაც ეტაპზე ცვლის ჩვენებას, იმიტომ რომ ისევ სახელმწიფო არ აწვის საკმარის ეკონომიკურ სოციალურ მხარდაჭერას და დღის ბოლოს ისევ პარტნიორზე ან ქმარზე არის დამოკიდებული ეკონომიკურად, ხომ, მსხვერპლი ქალი. ამიტომაც ამ პრობლემების სისტემურად გააზრების გარეშე ძალიან რთული არის ჩვენ რაღაც პლანმართლმსაჯულებზე საუბარი და ხო, ეს მოსამართლეც არის პრინციპში ამ სისტემის დაბალი მგზნობელობის მქონე სისტემის ძალიან კარგი სახე. იმედი მაქვს, რომ ეს შეიცვლება და მინიმუმ ეს გადაწყვეტილება, მოსამართლეც არის დამოკიდებულება სერიოზულ კითხვებს გააჩნეს საზოგადოებაში და ბოლოს ვიტყვი, ეს დავამატებ, აბსოლუტურად გაუგებარი არის ჩემთვის ის ზეიმი, რაც სოციალურ სივრცეებში ჰქონდათ ჩვენი საზოგადოების ნაწილს, ხო, რომ თითქოს აი გაიმარჯვა ვიღაცამ. ესეთი საქმეები საბოლოო ჯამში არავინ არ იმარჯვებს ჩემი აზრით, არც ბრალდებულს ამ შემთხვევაში ყოფილ ბრალდებულს არ უნდა ჰქონდეს გამარჯვების განცდა ჩემი აზრით, იმიტომ რომ ესეთი შემთხვევა საზიანო არის ყველასთვის. ამ პროცესში თუნდაც ის რომ მონაწილეობს ბავშვი და ბავშვის ინტერესებიც სად იყო საერთოდ, ხო, აბსოლუტურად დაკარგული იყო ეს ინტერესები. როგორ შეიძლება ამაზე ზეიმი და უბრალოდ კითხვები უნდა დავსვათ ჩვენ ამ პრობლემის გამომწვევი მიზეზები რა არის და რა შეიძლება ამ საზოგადოების თითოეულმა წევრმა გავაკეთოთ იმისთვის რომ უფრო ნაკლები ხალი ექვემდებარებოდეს ძალადობას და უფრო ეფექტიანი იყოს ჩვენი სახელმწიფო პოლიტიკა.